აგილმა დეისვენენ, მე მათე გამძვრა სული. აბა ნახოთ რა ნიაკოს ნაჭამია. მანქანაში ჭამდა და რაც ვერ საჭამო მომცა და არ გადააგდე. არა. შენ არ ჭამო იცოდეო, ასე მითხრა. გუშინ ბათუმიდან რომ მოვდიოდი. შენ არ ჭამო, შენ არ ჭამო იცოდე. დედა, შენ არ ჭამო იცოდე, შეინახეო. აჰა, ბებიებმა გამოგიგზავნეს ყველები. ორივე ბებიამ. სულ შენია. ბებია შენებისა. ხაჭაპური? ხაჭაპური? აი აღმოსავლეთის ხალხმა ჭამა არ იცის. არის, ხაჭაპურიც არის. ერთი ხაჭაპურია, ერთი ლობიანია და ჭახრაკინებზე ამბობს ხახნო. აი ჩვენ რა ვიცი, ჩემ დედამთილ ესინი ჩემ ქმარი ასე ეძახის. ზოგი ფხლოვანს თუ რას და ეძახის. კიდე რას აკეთებენ, იცი? ყველს და კარტოფილს იღებენ და კარტოფილიანი ხაჭაპურს მაგის დროს მე მიყვარს. დედაჩემს სულ ეხვეწებოდი, მაგრამ არ შვებოდა. გამოვძეძგოთ. აი შენ პლასმასის ვედრო უნდა გახსნა. ხო, არა, მე მაინტერესებს მალფუნჩებადი ჯერ მაინტერესებს მალფუნჩებადი საქმე. ხო და პლასმასის ვედრო თუ არ გახსენი და ეგრევე ტაფაზე არ ბეთქე, შეგასწრებს საყინულეში და დამთავრდა. რა შვები? რა შვები, რას? ნელა ეს არ გატეხო ამაში. კიდე ამაში რაღაცეებიც. ოი, გამარჯობა! რა, ეგ თუ იცი? პასკა მეგონა. არის ქვემოთ მაგაში პასკებია. ჩემი ისად არ რა? შენ ჩანთა, შენ ჩანთა ოთახში დავდე. ვერ გახსნა ნახე. უნდა მიხვდე ერთ მხარეს აქ შეჭრილი მხარეს, რაც ხელი უნდა მოგიდო. აბა რა არის შიგნით, აბა? ეგ სულგუნია ზემოდან, სხვათა შორის სამტრედიის მამაჩემის დეიდეს გაკეთებული. რა, ბებიას გაკეთებული. აი, მედებრები, ქართველები, ხო, წამოდი, წამოდი. წიპ, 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 წიპ. გიორგი, ახლა რა შვებ? ამაში პასკაა და მაგანაც შეიძლება შეგასწროს. დედაჩემმა გამაფრთხილა იცოდე საყინულეში აღარ დადო ახლაო. შეჭამე ბოლომდე. ხედავ მე პასკა, ეს პასკა არის 5 მაისის პასკა. სავარაუდოდ დაწყობილია 1-2 მაისს. ხო, ხუთშაბათს. ამას აქვს თავისი ვადა. ერთი, როგორ ორი, დაჭყლეტილა. მაგრამ ნეტა ისინი სამი თვე, ოთხი წელიწადი არა. წელიწადი და ერთი თვე არა. ხო შევჭამეთ ის, ხო იყო საყინულეში, ხო იყო გემრიელი მაინც. იმით რა ქვია? როიმე ვაქცინას რო უკეთებენ, იმით დავდიოდით მთელი ოჯახი რამე არ კაი, ერთი სულ არ საყინულეში იყო და კარგად იყინება და ინახება პასკა საყინულეში და გავტესტე. სპეციალურად ვქენი თორე განა ისა. მას არ შეიძლება. გადასარევი იყო. კვერცხი არ განა. ქვემოთ პასკები. ხო, არ მინდა ახლა მე აგენი. არ მინდა. ახლა ჯერ ამას მივხედავ მე. ეს სულგუნი არ ვიცი ახლა ნახე. ბიჭო, იცი როგორი იყო ესე ხელს რო დაწვევ, წვევ რძე გამოდიოდა, მაგრამ ხო იცი სულგუნს მაცივარი არ უყვარს, ხელად გამოშრა. მაცივარში, მაგრამ გემრიელი კი არა. ნახევარი ქარეში დავტოვე. ცხელ ღომში. კაი. გავაკეთებ ღომს მერე. დღეს არა, ოღონდ დღეს არაფერს ვერ მაქვს. იქ ერთი სოფლის ქათამია. დღეს არ უნდა ვჭამოთ აბა. მოიხარ, შეიწვი და ესე იგი შეიციფე და ჭამე და ისიც გაიცხელე და ჭამე და კარგად ბრძანდებოდე. მე მიხედა რაღაცნაირად ჩემ. საჭმელი იყოს და კი მიხედავ აცი ხო გიო.